გიორგი ხატიაშვილი ხაზია, მივესალმები მას, გამარჯობა გიორგი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მაინტერესებს ზოგადად რა შენი შეფასებაც როგორია და ამერიკულ პოლიტიკურ წრეებში როგორ ფასდება ტრამპის გადაწყვეტილება გააჩეროს უკრაინისთვის დახმარება. წინა სტუმარსაც ამას ვეკითხებოდი, ეს არის ალბათ ახლა მნიშვნელოვანი ამერიკის საზოგადოებისგან, პოლიტიკური ისტაბლიშმენტისგან ტრამპი რამდენად გრძნობს ზეწოლას თუ მხარდაჭერას გრძნობს ამ მიმართულებით. ამერიკის პოლიტიკურ ისტაბლიშმენტში და ზოგადად საზოგადოებაში ეს გადაწყვეტილება აღქმული იქნება ისევ და ისევ იმ პოლარიზაციის და იმ პარტიულ ჭრილში, ანუ დემოკრატების სრული კი არა და ყველა დემოკრატი იქნება ამის წინააღმდეგი და აღშფოთებული და რესპუბლიკელები რა თქმა უნდა მწყობრში ჩადგებიან და მხარს დაუჭერენ, იტყვიან, რომ აი პრეზიდენტ ტრამპი ამერიკის ღირსებას იცავს. შეიძლება 1-2-3 ანტიტრამპისტი რესპუბლიკელმა ამოიღოს ხმა, მაგრამ რეალურად ეფექტური წრეხი მე არ მგონია ეხლა ტრამპზე ამის გამო განხორციელდეს. მას საკუთარ პარტიაში აქვს ამორჩეველთა 90%-ზე მეტის მხარდაჭერა და შესაბამისად ყველა ეს სენატორი და წარმომადგენელთა პალატის წევრი უნდათ თუ არ უნდათ, თუ იდეოლოგიური ტრამპისტები არიან, თუ ოპორტუნისტები არიან, იძულებული არიან, თუ უნდა თუ არჩევნების შემდეგ ციკლშიც მოიგონ, მას ასე ვთქვათ, ხარი დაუჭირონ. კი ბატონო, მაშინ რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს, ანუ შეიძლება ჩვენ მართლა მივიღოთ შედეგად ის, რომ უკრაინა დარჩეს ამერიკული მხარდაჭერის გარეშე. ნუ თვითონ ტრამპი თავის განცხადებებში თქვათ რატომ მოხდა ხო ეს გაჩერება ეს დახმარების ტრამპი არ მალავს თავის განცხადებებში რომ მას ასე ვთქვათ სურს მშვიდობის მიღწევა თუ რა ცეცხლის შეწყვეტა და ის თulis რომ პრეზიდენტი ზელენსკი მას ეწინააღმდეგება ხო და ეს გაჩერება დახმარების არის აი იმ ციკლის გაგრძელება რომ თქვათ როგორც ზელენსკისთან შეხვედრის შემდეგ დაწერა ხო დაახლოებით რომ როცა გონს მოეგება მერე თქვათ ისე უხეშად ვთქვათ გამოიაროს მერე და შესაბამისად ეს არის თქვათ ესე კი ასე თქვათ იძულების მეთოდის გამოყენება რომ თქვათ პრეზიდენტი ზელენსკი დახვეს მის გეგმას რომელიც ჯერ რა თქმა უნდა არ არსებობს მაგრამ ასე ვთქვათ ეს არის აი ეს თქვათ ძალისმიერი პოლიტიკის გაგრძელება რომ შენ მეწინააღმდეგები შენ არ გამოხატავ არანაირ სურვილს რომ თქვათ მე ამყვე ამ თქვათ ცეცხლის შეწყვეტას შესაბამისად აი ეხლა იქნება საპასუხო ზომები. ხო, ნუ ეს რა დამოკიდებულება დაახლოებით ასეთი არის რომ შენ ხარ ეხლა სუსტ პოზიციაში, როგორც ეუბნება კარტები არა გაქვს და იმის ვაგებად რომ ხარი დაუჭირო სუსტ აქედან კიდევ ზეწოლა ამერიკის მხრიდან რომ დაგვემორჩილე და ფაქტობრივად ეხლა ზელენსკიც რაზეც გაბრაზდა იმ მოვალეურ კაბინეტში ეს ხო მინერალების შეთანხმებას არ ეხებოდა ეს ეხება ორ თემას ეს არის რომ უსაფრთხოების არანაირი გარანტიას არ პირდება ტრამპი ეუბნება რომ ჩემი რაღაც პირადი პატივისცემის გამო პუტინი არ დაარღვევს შეთანხმებას და მეორე ის რომ ცეცხლის შეწყვეტას როცა ითხოვს და სამშვიდობო შეთანხმებას კომპრომისებს ძირითადად ითხოვენ უკრაინის მხრიდან ხო რუსეთს წაყენებული აქვს პირობები რომ ნატოში არ უნდა შევიდეს ტერიტორიები უნდა დათმოს ისიც კი რომელსაც ჯერ რუსეთი ვერ აკონტროლებს ზაპოროჟიეს და ასე შემდეგ ზელენსკი უნდა წავიდეს ამ პროცესს მოვიდეს და ამას ყველაფერს იმეორებს ტრამპის ადმინისტრაცია ხო მათგან გაგვიგია ჩვენ ეს რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს ყველა ტერიტორიას კიევი ვერ დაიბრუნებს ნატოში ვერ შევა ანუ ფაქტობრივად ესე გამოდის რომ ტრამპის ადმინისტრაცია პუტინის ყველა მოთხოვნაზე თანახმაა და უკრაინას თხოვს რომ ამ კომპრომისზე წავიდეს და ეს გახდა მიზეზი ხო იმისი რომ პუტინი ზელენსკი იყო გაბრაზებული მოვალურ კაბინეტში და არა ის მინერალური შეთანხმება საბოლოო ჯამში არა მინერალური შეთანხმება არაფერ შუაში არ არის ამ კუთხით ჩემი აზრით იქ თვითონ იმ შეხვედრაზე 50 წუთი გაგრძელდა ხო აი ჯეიდი ვენსისთვის რომ არ გაეწყვეტინებინა ის შეხვედრა გაუშვებდნენ იმ ჟურნალისტებს და მოაწერდნენ ამ მინერალების შეთანხმებას და ჩემი აზრით ზელენსკის უბრალოდ ცოტა უნდა დაეცადა, იმიტომ რომ რეალურად ისე არ უნდა გამოჩნდეს, რომ პუტინს და ტრამპს უნდა მშვიდობა და აქ ზელენსკი უშლის ხელს. ხო, მაგრამ აი ამ ასეთ პირობებზე რაც მეკითხარ, მე არანაირი პირობები ჯერ არ არსებობს. ეს არის პირობები, ხო, გახმოვანებულია, ანუ ნახე, რას უნდა გიორგი, რუსეთის მხრიდან გახმოვანებულია ეს პირობები, რომ უკრაინა ნატოში არ უნდა შევიდეს, უნდა მოხდეს დემილიტარიზაცია, ანუ ჯარი დაშალოს უკრაინამ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იქ რა ქვია ზაპოროჟიე და ყველაფერი უნდა წავიღო, მე რასაც ვაკონტროლებ, არ ვაკონტროლებ და
ზელენსკი უნდა წავიდეს და ამ 4 მოთხოვნიდან 3-ზე თანხმობაა გაცხადებული ამერიკას უკვე ხმამაღლა ნატოზე, ტერიტორიებზე და ზელენსკის წასვლაზე. საბოლოო ჯამში შეიძლება დათანხმდეს ამ ჯარის დაშლასაც. და ბუნებრივია ზელენსკი ამიტომ იყო გაბრაზებული. მეც არ ვეთანხმები იმ აზრს, რომ რაღაცა ჩასაფრება მოუწყვეს. ზელენსკი იყო გაბრაზებული და გაბრაზებული მსაუბრობდა მთელი ეს პრესკონფერენცია. ბუნებრივია. არანაირი ჩასაფრება არ ყოფილა, რა თქმა უნდა. ხო, ამას ვამბობ. რაც შეეხება მოთხოვნებს, ჯერ რეალური მოლაპარაკებები არ დაწყებულა, ამიტომ ზაპოროჟიეს დათმობენ ამერიკელები თუ კრამატორსკს, ჯერ არაფერი ამაზე ცნობილი არ არის და ეს რუბიომ თქვა, რომ ჯერ საერთოდ მოლაპარაკებები არ დაგვიწყიაო და რა თქმა უნდა ისეთ შეთანხმებას არ დავდებთო, რომელიც ძალიან მალე დაირღვევაო და ასევე პირობები ყველაფერი ეს არის ვაჭრობის საგანი. გასაგებია რომ თქვა ზელენსკი. ხო, მაგრამ ნახე გიორგი რას ვამბობ, ამერიკულ მხარეს უკვე ხმამაღლა აქვს ნათქვამი, რა უნდა დათმოს უკრაინა. მე ჩამოვთვალე, ხო ეს განცხადებები. ნატო უნდა დაივიწყოს, ტერიტორიების დაბრუნება უნდა დაივიწყოს, ზელენსკი უნდა გადადგეს და არჩევნები ჩაატაროს, მაგრამ რუსეთის მიმართ არანაირი პირობა ხმამაღლა ნათქვამი არ აქვს. ეს მარტივად ნიშნავს ახლა ზელენსკის შეიძლება დახურულ კარს ვიღა უფრო მეტიც უთხრეს და ამიტომაც იყო ის გაბრაზებული ხო ანუ საბოლოო ჯამში რასაც ჩვენ ხმამაღლა ვისმენთ ნიშნავს რომ ამერიკა მზად არის რუსეთის პირობებზე შეთანხმებაზე ამას ეწინააღმდეგება ზელენსკი იმიტომ რომ ერთმა უცხოელმა დაწერა და კარგად დაწერა რომ ახლა ამ პირობებით დათანხმება ნიშნავს კაპიტულაციას და კაპიტულაციისთვის შუამავალი რა საჭიროა მაშინ ჩავა ზელენსკი პირდაპირ მოსკოვში და დანებდება პუტინს ახლა რა შეჭირდება ვაშინგტონი ასეთ პირობებზე დავიწყოთ იქიდან რომ თუ ნატოს საკითხს კი ბატონო ხა ნატოს არც ბაიდენი არასოდეს უკრაინას ნატოში არ მიიღებდა დაუბრუნდათ იმ საკითხს რომ გასაგებია და შეიძლება მართლა კაპიტულანტურ მოთხოვნებზე შეთანხმდნენ მაგრამ ზელენსკის უნდა დაეცადა და ანუ იქ იმ წუთას ეხა უსაფრთხოების გარანტიების მოთხოვნა პრესკონფერენციაზე როცა იცი რომ ამერიკა საერთოდ არ არის თანახმა ამ განცხადებებზე უსაფრთხოების გარანტიებზე იმ წუთას იყო ანუ არანაირად პროდუქტიული არ იყო, თორე რა მოთხოვნები წარდგება იმ მოლაპარაკებებზე, ჯესეთი საერთოდ არ დაწყებულა, გასაგებია ხა ამერიკელებს წინასწარ რა განცხადებული, ასე ბევრი რამის განცხადება შეიძლება, ასე რუსეთს განცხადებული აქვს, რომ ბევრი რა განცხადება ამერიკელებს ისიც აქვს ნათქვამი, რომ არც ერთი მხარე კმაყოფილი არ დარჩება. შესაბამისად, ხა უნდა ჩემი აზრით არ უნდა გამოჩენილიყო ისე, რომ თქვათ ტრამპს და პუტინს უნდა მშვიდობა და თუ დაიწყებოდა ეს პროცესი დარწმუნებული ვარ პუტინი ისეთ მაქსიმალისტურ მოთხოვნებს წარადგენდა რომ შეიძლება ეს პროცესი ისევ რუსების ძალისხმევით ჩაშლილიყო შესაბამისად ამ კუთხით ხო აი მაგაში აღარა ვარ დარწმუნებული ამ განცხადების მიერ მე მრჩება შეიძლება რომ ტრამპს ისე უნდა მშვიდობის მიღწევა აი თავისი დაპირების შესრულების გამო თუ არ ვიცი ვიღაცებმა დაწერეს ნობელის პრემია უნდა და მშვიდობის დარგში და ამას ჩალიჩობს ანუ ისე უნდა მშვიდობის მიღწევა მე მრჩება შეიძლება რომ ის მზად არის რუსეთის ყველა მოთხოვნას დათანხმდეს იმ ელრიადის შეხვედრის შემდეგ გამოვიდა და ყველაფერი რასაც რუსები მოუყვნენ გაიმეორა ხმამაღლა რომ აი კიევს როცა უნდა მაშინ აიღებს რაღაც ზელენსკი დიქტატორია ომი მაგან დაიწყო და რაღაცები ანუ ყველაფერს რასაც რუსები ამბობენ იმეორებენ ამაზე ამიტომ ამბობ რომ ზელენსკის გაბრაზება სრულიად საფუძვლიანი რუსები მოითხოვენ ყირიმის დე იურე აღიარებასაც და იმ დონეცკის და ლუგანსკის ხო ამერიკა რატო იმეორებს ამას ვამბობ ხო ახლა რატო იმეორებს და რატო ამბობს და 2015 წლიდან ეკითხვა რატო აკეთებს ესეთ განცხადებებს ეგ კითხვა ხო მე მგონი უკვე არ პასუხია რომ არ ვიცით ეგეთია რატო იძახდა რომ ვენესუელას საგიჟეთიდან ხალხს გვიგზავნიან და კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკიდან ხალხს გვიგზავნიან საგიჟეთებს ცლიან და ჩვენ ხალხს გვიგზავნიან რატო იძახდა ანუ ეგეთია რაცაც უნდა იმას ამბობს რაღაცა პოლიტიკური მიზანშეწონილობისგან გამომდინარე ზელენსკის დიქტატორი ეძახა და მეორე დღეს თქვათ იმაში რა ქვია მეორე თუ არა ერთ კვირაში თუ ორ კვირაში თეთრ-სახში მიიღო ანუ ეგეთი ცვლილებები ახასიათებს და ეხლა ყველა გასაგებია ამერიკის პრეზიდენტია, მაგრამ მისი ყველა განცხადება ბუკვალურად ვერ მივიღებთ მარტივი მიზეზის გამო. ეხლა ლაპარაკი იყო რომ ნატოს დაშლის და ეხლა არანაირ ნატოს არ დაშლის. ხო იქნება მუდმივი წუწუნი რომ ნაკლებს იხდიან, მაგრამ არანაირ ჯერსეთ ვერ დაშლის, ამის იურიდიული უფლება არ აქვს. შესაბამისად აქ რუსეთთან მოლაპარაკებები რა თქმა უნდა საფრთხის შემცველია, მაგრამ რუბიომ ეს თქვა და ალტერნატივა რა არის რომ გვაქვს ასე თქვა პოზიციური გამოფიტვის ომი როგორც თვითონ თქვა ხო ხორცაკები მანქანა რომელიც ასე თქვა რუსეთი ნელ-ნელა ტაატით მაგრამ წინ მიდის
და ეს იწვევს უზარმაზარ ფულს და ეს ტრამპისთვის ასევე მნიშვნელოვანია, ხო, რომ ფული უნდა დავზოგოთ. ის ამბობს, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხალხი უნდა გადავარჩინოთ და მეორე ფული უნდა დავზოგოთ და რუბიომ მას თქვა, რომ რო ვკითხე ევროპელებს ალტერნატივა რა გაქვთ, ან არა აქვთ პასუხი, ან პასუხი აქვთ, რომ აი ერთ წელიწადი კიდე ვიომოთ და მე რუსეთი თვითონ მოითხოვს ზავს და ეს ამერიკისთვის ამ კუთხას არის მიუღებელი, იმიტომ რომ ამერიკა ვერ ხედავს აი ეს ადმინისტრაცია ყოველ შემთხვევაში და ალბათ უბრალოდ ბაიდენით რა არის ამ ომის გამოსავალი. ხო, არის ამერიკის თქვათ ეს სტრატეგიული თქვათ ეს გამოფიტვის ომი, სანგრევში ჯდომა და ტრამპს მიაჩნია რომ ეს არ არის გამოსავალი. უკრაინელების მოსახლეობა ნაკლები ყავთ და შესაბამისად მეტი თუ ამ გამოფიტვის ომში შეიძლება რუსეთმა გაიმარჯვოს, ამიტომ საჭიროა ეხლა ამ ომის დამთავრება უკეთეს პირობებზე ან რაღაცა ცეცხლის შეწყვეტა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ცეცხლის შეწყვეტა ძალიან ეფემერულია, იმიტომ დიდი ალბათობით პუტინი არანაირ ცეცხლს არ შეწყვეტს. მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეხა პუტინის ეს მინსკი 1, 2 და 3 პუტინს არანაირად არ აწყობს ამ თუთას ცეცხლის შეწყვეტა. მას ურჩევნია, რომ მოლაპარაკებები გაგრძელდეს სამხედრო წნეხის ქვეშ და თქვათ ის დიდი სამშვიდობო შეთანხმება შედგეს და არა ეხა შეწყდეს ცეცხლი და მერე თქვათ დაიწყოს მოლაპარაკება, რომელიც გაიწელება. შესაბამისად, აქ არის უამრავი მანევრი და უამრავი ქვედინება. და შესაბამისად ესეთი მარტივიც არ არის რომ ახლა ზელენსკის უთხრეს რომ ახლა კაპიტულაციაზე მოაწერე ხელი. არანაირი დოკუმენტი ჯერ არ არსებობს. ერთადერთი დოკუმენტი იყო მინერალების შეთანხმება, რომელიც ახლა ზელენსკი ხო რაღაც მიზეზით გამოვიდა პრესკონფერენცია რომ დაიწყო თავიდანვე ეტყობოდა ზელენსკის რომ იყო ძალიან გაბრაზებული და ყველა კითხვაზე დაახლოებით ეგრე პასუხობდა. ახლა უმიზეზოდ ხო არ იქნებოდა გაბრაზებული. გასაგებია რომ უკმაყოფილება არის. ახლა დიქტატორს რო გეძახის კაცი და ასევე მან სხვადასხვა ნაკლები პრობლემაა ახლა მანდა. ხო არა, რა თქმა უნდა, ანუ კაი ურთიერთობები არ აქვს და ეს კაი ურთიერთობები წლების მანძილზე არ ქონდათ კაი ურთიერთობები და ნუ ზოგადად ახლა იმას თეთრის ოვალურ ოფისში შეხვედრას თუ დაუბრუნდეთ, რა თქმა უნდა, თარჯიმანი უნდა გამოეყენებინა და როცა თარჯიმანი გითარგმნის, ჯერ ესე თქვათ ეს ვერბალური ესკალაციები და ერთმანეთის გაწყვეტინება და ჩხუბი არ იქნებოდა, ყველა მოусმენდა თარჯიმანს და შესაბამისად მეტი დრო გაქვს, რომ თქვათ ტემპერატურამ დაიწიოს ოთახში და აზრი ასე თქვათ მოსაფიქრებლად მეტი დრო გაქვს. შესაბამისად, ეხა ზოგადად იმ ოთახის შეხვედრამ რა ცუდად იმოქმედა, მაგრამ ამოსავალ წერტილი, რა თქმა უნდა, არის ეს ფუნდამენტური უთანხმოება უკრაინასა და ამერიკას შორის, უსაფრთხოების გარანტიები იქნება თუ ცეცხლის შეწყვეტა, ფაქტია, ტრამპი სხვანაირად ხედავს და ზელენსკი სხვანაირად ხედავს ამ პროცესს. მაგრამ ჩემი აზრით, უბრალოდ ზელენსკის უნდა ეცილია ტრამპისთვის, იმიტომ რომ პუტინი აუცილებლად რაღაცა საბოტაჟს კი არა და კი არ ჩაშლის, ისიც მოითხოვს, რომელიც ამერიკელები არ და ვერ ხო ახლა პუტინი ალბათ ეგ რუსეთს მაშინ დაბრალდება თუ ტრამპი არ დათანხმდება რუსეთს, მაგრამ მე მეშინია რომ ტრამპი დათანხმდება რუსეთს ყველა პირობაზე, როგორც შინობას მიაღწიოს და ასე შემდეგ და ამას ახლა ამერიკელები ყირიმის დე იურე ანექს აღიარებას და ასე შემდეგ არ და ვერ დათანხმდებიან. შესაბამისად კი ბატონო, ნახოთ როგორ იქნება რა სიტყვის დღეს კონგრესში. მადლობა დიდი, გიორგი ხატიაშვილი, გვერდთვებოდა პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი ამერიკიდან. ჩვენ გვაქვს რეკლამის შემდეგ კარმა ზახული